კი ბატონო. მოგესალმებით, აი ესე დღეში ჩავარდით. ეხლა ვიმყოფებით ჩვენ ესეთ შესანიშნავ მხარეში, ყაზბეგის ცენტრში, მაგრამ ისეთ ცივა რომ არ შეიძლება რომ არ აღვნიშნოთ ეს სიცივე. მე გამომიწვია და ამ დღეში ჩამაგდო ბატონმა ირაკლი ყიფშიძემ. თქვენ ვინ ჩაგაგდოთ ამ დღეში? ირაკლი ყიფშიძემ, მადლობა ირაკლი ყიფშიძეს. მე ჩემმა მეგობრებმა ნინო მეურმიშვილმა და მაია ლიპარტელიანმა. ცივა ხო? აი მე ისხით. ხო, ესე იგი ამ გამოწვევას ჩემს უახლოეს მეგობრებს ვთავაზობ. იმედია 24 საათის განმავლობაში ისინიც შემოუერთდებიან ამ აქციას. ესენი არიან ბატონი ელიზბარ ხაჩიძე, რომელიც ძალიან მიყვარს და ძალიან ვაფასებ, ძალიან დიდი ქართველი ადამიანი, კოტე გიგანი, მეორე და ლევან ლევანი. ლევანი, იცის ლევანმა ვინც არის. როსტომაშვილი. მე სიამოვნებით ვუერთები ამ აქციას. არა, ძალიან ცივა. მადლობა კიდევ ერთხელ ირაკლი ყიფშიძეს, რომ გაგვყინა ყაზბეგში ამ სიცივეში, ამ შუაღამისას და ცივ წყალს გვაწყობს თავს და ჩემ გამოწვევას უძღვნი ბეჯა რამირანაშვილს, ლაშა მეფარიშვილს და დავით მაჭიტაძეს. იმედია შემოგვერთებენ. მე ჩემი მხრიდან მინდა მონაწილეობა მიიღოს ამ საქველმოქმედო აქციაში ქალბატონებმა მაია კობახიძემ, თამარ შალვაშვილმა და ბატონმა მამუკა ჯანჯალიამ. აა, გადაისხით ეხლა. არა, რა უნდა აა, ხა წესია რა. არა, ცივა რა, დროზე ძალიან ცივა. ეს ვინ არის? ცივა რა, ცივა. ცივა ბიჭო. გადაციკრო ცივა, ცივა. ეს გიჟია ხო? 24 საათი გაქვს. სხვა გზა არა გვაქვს, აი თოფიანი მეორედ ვიმაყოლებ. არა, ნუ რა ვიცი რა, გადავისხავ კაცო. გადავისხავ რა, დამანებე თავი. ვინ იქნება შემდეგი? აი.